იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ საპრეზიდენტო არჩევნებში მოქმედი პრეზიდენტი ვერ გაიმარჯვებს. მართველი გუნდი კვლავ განაგრძობს გიორგი მარგველაშვილის კრიტიკას. გიორგი კიკაბიძე განავრცობს თემას. გიორგი, რასაც ხედავს ეკაბესელია და ასევე საინტერესოა, როგორია პრეზიდენტის პოზიცია მორი კრიტიკაზე. ეკაბესალიას პრესკონფერანციის საპასუხო კომენტარი ჯერჯერობით არ გაკეთებულა ავლაბრის რეზიდენციაში, თუმცა რაც შეეხება უშუალოდ პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის სპეციალურ ბრიფინგს, დღეს ეკაბესალიამ კიდევ ერთხელ გააკრიტიკა გიორგი მარგველაშვილი და განაცხადა, რომ საქართველოს პრეზიდენტის შეცდომაში შეყავს საზოგადოება საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით და რეალურად ის ეწევა სპეკულაციას. ასევე დღეს მართველი პარტიის მომადგენლებს გააკეთეს კომენტარი. ისინი აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ გიორგი მარგველაშვილი 10 კანდიდატიდან იქნება წარმოდგენილი პრეზიდენტის კანდიდატურის პოსტზე, ის მე-10 ადგილზე, ანუ ბოლო ადგილზე გავა. ასევე ეკაბესელიამ დღეს განაცხადა, რომ მან პრეზიდენტისგან ვერ მოისმინა ვერანაირი არგუმენტი იმისა, თუ რატომ არის ცუდი პრეზიდენტის არჩევა მოხდეს არაპირდაპირი გზით. პრეზიდენტს, რომელიც ცდილობს ახლა წარმოაჩინოს ძალიან ღია და აშკარა სტარად ვითარება, ისე რომ თითქოს ეს არის პერსონალური გადაწყვეტილება მისი პიროვნების მიმართ, ეს არის სრულიად გაუმართლებელი. მოქმედი პრეზიდენტი, როდესაც საუბრობს საკონსტიტუციო ცვლილებებზე, ის ცდილობს წარმოაჩინოს ვითარება ისე, თითქოს მას წაერთვა უფლებამოსილებები საპრეზიდენტო ინსტიტუტების შენახვის ხარჯებს, რომელიც ქვეყანას ძალიან ძვირი უჯდება. ეს არის გაუმართლებელი. რამდენი კანდიდატიც არ უნდა იყოს ასახელებული საპრეზიდენტო არჩევნებში, მე არ ვფიქრობ პირადად, რომ მოქმედი პრეზიდენტი გაიმარჯვებს ასეთ არჩევნებში და მას აქვს გამარჯვების შანსი. რეალურად ჩვენ ვიხილეთ პროცესი პრეზიდენტ მარგველაშვილისგან, რომელიც პრინციპში სპეკულირებს საზოგადოებასთან და შეცდომაში შეყავს. მან პრეზიდენტის არჩევით წესით გადაფარა ის ძალიან დადებითი პოზიტიური ცვლილებები, რომელიც კონსტიტუციაში, ადამიანის უფლებების თავში, სასამართლოს თავში, ქვეყნის უსაფრთხოების თავში. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ მარგველაშვილს არანაირი შანსი არ აქვს პრეზიდენტის არჩევნებაზე და წინაც როგორ გავრცხდა, რომ 10 კანდიდატი რო ყავდა ჩვენ პრეზიდენტობის, მარგველაშვილი მე-10 ადგილზე გავა. ამას ჩვენ ძალიან მალე ვიხილავთ. შემდეგ წელს არის საპრეზიდენტო არჩევნები და შესაბამისად, თუ ამ წესით ჩატარდა პრეზიდენტის არჩევნები, ჩვენ ნახავთ, რომ მარგველაშვილი აბსოლუტურად 100-0 გამარჯვდება ქართულ სახელმწიფო სამოქალაქო პრინციპში. ქართული ოცნების კანდიდატს აქვს ძალიან დიდი შანსი ამ საპრეზიდენტო არჩევნებში მოიპოვოს დამაჯერებელი გამარჯვება. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ქართული ოცნება იქნება ის პოლიტიკური ძალა, რომელიც კანდიდატს გაიმარჯვებს არჩევნებში. ეკაბესელიას ამ განცხადებას გამოეხმაურნენ ოპოზიციური პარტიის ლიდერები. მაგალითად, ნაციონალურ მოძრობაში მიაჩნიათ, რომ რეალურად ეკაბესელია ცდილობს გადაიტანოს ეს თემა სხვა კონტექსტში და რეალურად მას არ უნდა ის, რომ წარმოჩინდეს ის, რომ რამდენად ცუდი ცვლილებები შედის ქვეყნის უზენაეს კანონში. რაც შეეხება ევროპულ საქართველოში, პარტიაში მიაჩნიათ, რომ ეკაბესელია ცდილობს პირადად თავს დაესხას და ეს არის პირადად პერსონალური თავდასხმა ქვეყნის პირველ პირზე გიორგი მარგველაშვილზე. განცხადება ასევე გააკეთა არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენელმაც. ის უპატივცემულობა, რასაც მართველი გუნდის წარმომადგენლები ყოველდღურად გამოხატავენ პრეზიდენტის მიმართ, გვარწმუნებს, რომ დაგეგმილი საკონსტიტუციო ცვლილებები პრეზიდენტის უფლებამოსილებების შემცირების მიმართულებით, პირდაპირ წესით არჩევის გაუქმების თვალსაზრისით, ეს განპირობებულია სწორედ პიროვნული უთანხმოების გადაფარვის ცდელობით და არა ქვეყნის ინტერესებზე ზრუნვით. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია გაზიარებული იქნეს ჩვენი ევროპული საქართველოს შეთავაზება ხელისუფლებას და ჩატარდეს პლებისციტი, ვიკითხოთ საზოგადოების აზრი, რამდენად მიაჩნიათ მათ დასაშვებად, რომ საქართველოს პრეზიდენტს ირჩევდნენ პოლიტიკოსები, სამასი პოლიტიკოსი და არა მთლიანად საქართველოს მოსახლეობა. ამას აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა, პრეზიდენტი დღევანდელი გაიმარჯვებს თუ არა მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში, რადგან ის იცავს პრინციპს, თვითონ პრინციპს, რომ ხალხმა ერჩიოს თავისი პრეზიდენტი და არა ვიღაც სამასმა ხმოსანმა. ბესელია ცდილობს გადაიტანოს საკითხი იმაზე, გაიმარჯვებს თუ არა მარგველაშვილი. ეს არის
თემის შეცვლის ასეთი ტექნიკური მცდელობა. ბესელი ამბობს, ყველანაირად ცდილობს გააკეთილშობილოს ის დრაკონული ცვლილებები, რასაც ქართული ოცნება ახვევს ქართულ ხალხს თავზე. ერთი კაცის გულისთვის კი არ ხდება ცვლილება. ეს საკონსტიტუციო ცვლილებები ხდება იმ მიმართულებით, რომ მართველ პოლიტიკურ ძალას ქონდეს აბსოლუტური უპირატესობა არჩევნებში წარმატების მისაღწევად და ძალიან დიდი წარმატების მისაღწევად. ფაქტურად არჩევნებში შეუძლებელი გახდეს მისი შეცვლა და მეორეც, რომ მართლ პოლიტიკურმა ძალამ შეძლოს აბსოლუტური კონტროლი ყველა ინსტიტუციის. ესეთი არაკონტროლირებადი გამოდგა პრეზიდენტის ინსტიტუტი, ეს კანონპროექტი ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებული. უპირველესად ემსახურება არაფორმალური მართველობის იოლად განხორციელების მიზანს. განცხადება ასევე გააკეთა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარემაც. ანა ნასრუშოს მიაჩნია, რომ პრეზიდენტის არჩევა უნდა მოხდეს პირდაპირი გზით და ის არ უნდა აერჩიოს სამასმა ხმოსანვა. ასევე ანა ნასრუშული აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტის არჩევა მოხდება არაპირდაპირი გზით, საქართველოს მოსახლეობა მიიღებს ისეთ პრეზიდენტს, რომელიც იქნება დამოკიდებული მართველ პარტიაზე. ჩვენ მხარს უჭერდით და მხარს უჭერთ პრეზიდენტის პირდაპირი წესის დატოვებას, საზოგადოებას შეუნარჩუნდეს უფლება პირდაპირი წესი დაერჩიოს სახელმწიფოს მეთაური. ნაცვლად იმისა, რომ კიდევ უფრო წინ გადაიდგას ნაბიჯი დაბალანსების და ბალანსის გაჩენის მიმართულებით, არის პირდაპირი რეცეპტი იმისთვის, რომ პრეზიდენტი, რომელსაც ამ წესით აირჩევთ, იყოს არა პოლიტიკური ფიგურა, რომელიც დიდ შემთხვევებში ითამაშებს მნიშვნელოვან დაბალანსებელ როლს, არამედ იყოს მართველი პარტიის გაგრძელება. მართველი პარტიის შეტევა პრეზიდენტის მისამართით ისე უგრძელდება, თავად ავლაპრის რეზიდენციაში კი, როგორც უკვე გითხარით, ჯერჯერობით კომენტარი არ გაკეთებულა. მადლობა, პირდაპირ ეთერში გიორგი კიკაბიძე საუბრობდა.